კარგი, ესე იგი, შემდეგი ვინ ყავს თამარ, აქ რა ინფორმაცია შემოვიდა, განზრახ ცეცხლის გაჩენა, სხვისი ქონების დაზიანება. სადაც ამდენი ქნამ ვაჟბატონმა, იქ ესე იგი მოძალადია სულ, ამას წყალი არ გაუვა. არა, რა ვიცით ახლა. თან შეხედე რა, მოდი რა, დამნაშავეა ჩვეულებრივი. აი, შეხედე. ასე რომ ის 2 თვის წინანდელი საქმე შეგვიძლია რომ ამას მივაწებოთ ძალიან თავისუფლად. არა, ესე არ შეიძლება რა, იმიტომ რომ რა ვიცით, იქნება კაი ადამიანია და ესეთი განათლებული ბიჭია და ესე მშრომელი ადამიანია და რატო ვუნგრევთ ცხოვრებას, ხო? ერთი წუთით კაც, შენ როდის აქეთ გახდა ესეთი კაცმოყარე, ჰა? შენ არ იყავი წინათოში Facebook სტატუსის გამო რომ ის გოგო 1 წლიაზე გაუშვი, რა დაგემართა ახლა, გამაგებინე? არა, იქ რაღაცა პირადი ამბები მქონდა მაშინ რა. რა პირადი ამბები, თან საავტორო უფლებების დარღვევის გამო. ჩასვი 1 წლით ის გოგო. ხო, ნუ გადამეკვეთა ცუდად მაშინ ის გოგო. თან იცი რა არის და მოდი რა სიმართლეს გეტყვი, პრემიას გვინდა რა აშკარად. არა, პრემია. ბავშვები მყავს ბაკურიაში წასაყვანი, რა გავაკეთო? მოკლედ ესე იგი, რაც უფრო რთულ საქმეს გავხსნით, მით უკვე უკეთესია ჩვენთვის. პრემიაც დაგვერიცხება, მოკლედ ახლა მე გავალ იმბით შემოუშვებ. შენ უკვე ხო რაღაცნაირად დაიწყე დაკითხვა. მე მეც შემოვალ და გავითამაშოთ. კარგი პოლიციელი, ცუდი პოლიციელი. ხვდები? აი, მიდი გამ. თან პრემია. კარგი, ცუდი პრემია. აი, გამ. კარგი, აბა მოკლედ შენ იცი ახლა, არ მინდა ეს შენი კაცთ მოყარეობა. შემობძანდით რა. შემობძანდით. რა გამიკეთე ბიჭო, იდიოტი ხარ შენ? აი რა გაგიკეთე. რა დღეში ჩამაგდე ხა? აი უბრალოდ გული დაგინთე, ხო? გული დამინთე, მაგრამ გადაწვი ყველაფერი, მანქანა, მეზობლის რაღაცები გადაწვი ყველაფერი. იცი რომ პატიმრობა გემუქრება ეხლა? აი რა პატიმრობა, მე შენ რისთვის მყავ ხარ? ახლა ჩემი ოფიცერი. ახლა შენი ოფიცერი ვარ, ხო, მაგრამ საით მე აგეთ თუ იგი? აქ დაჯექი, მოდი და ჩუმად იყავი, ხა არ მიცნობ, არ გიცნობ. არ ვიცნობ. დავიწყე მე დაკითხვა და ხვას არ იღებს ჯერ. ვაიმე, რა კარგი ბიჭია. როგორი საყვარელია რა. აი როგორი ბიჭია, იცი, ამას რაც არ უნდა ჩაუდო, ყველაფერი რომ მოუხდება. აჰა, ესეც თქვენი სურათი. ხო, ისე რაღაცა რა არა ფოტორობოტოგენული ხართ. აი შეხედე. აჩვენე. ფოტოში დააკვირდით. უი, ვინ შეადგინა ეს რობოტი? ერთი თვითმხილველი გვყავდა მხოლოდ მეზობელი ნატუკა. იმან შეადგინა ეს ყველაფერი. მე ყველა სიროშურს. გავაგრძელოთ. კარგი, მოკლედ, თქვენი სახელი? ნიკოლოზი. ნიკოლოზ, აი ამ ფურცელზე ხარ დაწერ აღიარებით ჩვენებას. ხელს მოაწერთ და ხელს როგორც კი მოაწერთ, მე ანუ დაწერთ Facebook ვერტში როგორ უნდა მოგწერნოთ. მე არაფერს არ დავწერ და არც არაფერს არ ვიტყვი ადვოკატის გარეშე. კი ბატონო, ხო და არც მე არ გცემ ჩემი თანაშემწეს გარეშე. არანაირი პრობლემა. აქ ვარ მე. უი, აქ ყოფილა. ხო და ეხლა მითხარი Facebook-ში როგორ უნდა მოგწერნოთ. ვაიმე, მე მგონი ზედმეტი მოგდის, იცი? მოდი დაიწყე მოყოლა, ნიკოლოზ. ზედმეტი დეტალების გარეშე. ხო, ნუ უბრალოდ გული დავუნთე ჩემს კი ბატონო, გული დავუნთეთ. აი მე რა რომანტიკულია. შოქში ვარ. მოდი საქმეზე გადავიდეთ. ხო, დიახ, საქმეზე და რა მაინტერესებს, ვის დაუნთეთ გული, რატომ დაუნთეთ გული და როგორ დაუნთეთ გული? თუ შეიძლება უფრო დაწვრილებით რო გითხრათ ეს ყველაფერი. რა მნიშვნელობა აქვს, ვის დაუნთო, რატო დაუნთო? დაუნთო და მორჩა რა, ვისაც უნდა და იმას დაუნთო და მორჩა და დავიჭირეთ და აქ არის. ხო, მაგრამ რატო დაუნთო მე? რა ვიცი, რატო დაუნთო? მოდი რა ვქნათ, იცი? მივცეთ პირობითი. ხო. და მე დავაკვირდეთ როგორი იქნება ურთიერთობაში. ერთი წუთით გეხვეწები, თამა, რა ურთიერთობაში ვერ გავიგე, გამარკვიეთ რა. ურთიერთობაში კი არა, მე დავაკვირდეთ თქო როგორ მოიქცევა და თუ კარგად მოიქცევა, პირობითიც მოუხსნათ და გავათავისუფლოთ ადამიანი და აი ესე ვიცხოვროთ ბედნიერად. კი ბატონო, რა ვიცი. მოიცა კაცო, რა სიძახი ახლა გამარკვიე რა, რა ხდება აქ საერთოდ? არ ვიცი, რაღაცებს ბოდავ ეხა და მოდი ჩქარა დავამთავროთ. კარგით, ახლა აღარ მინდა, всё, კარგით, ესე იგი, ბატონო ნიკოლოზ, ცეცხლი დაანთეთ, ხო? აი ამ ცეცხლის დაანთების მერე რა მოხდა? თუ შეიძლება უფრო დაწვრილებით რომ მითხრათ რა. მოყევით. ხო, ნუ მოკლედ ცეცხლი დავანთე, ხელში ყვავილები მეჭირა და მის საყვარელ სიმღერას მღეროდი უბრალოდ სულ ეს იყო. გასაგებია, რომელ სიმღერას ვღეროდით? რომელს და აი შენზე ფიქრებს ბედავს გული თავხედი. სად გეძებო, ვაი რა შორს დახვედი. რა იქნება შესმა? რა ხდება? გამაგებინე ერთი წუთით, კაცო. რა შესმახლობლა? დანაშაულის ადგილზე წარმოვიდგინე თავი, რომ უფრო ხო, გასაგებია, კარგი, ერთი წუთით ახლა რა. ბატონო ნიკოლოზ, ეს გავიგეთ, მაგრამ
თქვენ შეგიძლიათ რომ იგივე გული იგივე სითბოთი რომ აი ამ საპატრულო პოლიციის შენობის წირო დაანთოთ. იცი რა, არაფერსაც არ დაანთებს, იმიტომ რომ ვისაც უნდოდა და ვინც უყვარდა, იმას დაუნთო უკვე რა. და რა შუაში ხარ, რატომ უნდა დაუნთო? შუაში, ანუ დანაშაულის არც რომ უფრო ბოლომდე ჩავწვდა ეს დაკითხვა. ალბათონო თამა, რა გჭირთ თქვენ მას? კარგი, გადავედით შემდეგზე. მოკლედ, ეხლა აღარ მინდა ამდენი ზედმეტი ლაპარაკი. შეგვიძლია ხა ჩვენ რო აქ დაგტოვოთ სამუდამოდ და შეგვიძლია გაგიშვათ, ასე რომ თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ რა გინდათ. დაფიქრდით და მოიფიქრეთ. ხო, ნუ დავფიქრდი მოკლედ და რა გადავწყვეტეთ? ნუ ვიღაცები თუ არ იტყვიან რაღაცებს, რა ვიცი, მე ვიტყვი ყველაფერს და რა ჩავჯდები რა ვქნა ეხლა რა გავაკეთე. ანუ მოკლედ რა. ეს ბიჭი არის ჩემი შეყვარებული. მოიცა ერთი წუთით. ანუ ეს ბრალდებული ეჭვიტანილი ხო არის ჩემი შეყვარებული. ანუ მე გამოვდივარ დაზარალებული. იმიტომ რომ ჩემი შეყვარებული ეხლა დააკავეს, რომელმაც ცეცხლი დამინთო, გააჩინა ხანძარი, მანქანები გადაწვა, არის ბრალდებული, შესაბამისად ბრალდებული როა ჩემი შეყვარებულია და ჩემი შეყვარებული რო დაიჭირეს, მე ვარ დაზარალებული. თან დაზარალებული და თან შეყვარებული. ერთი წუთი. მაწვილ, ესე იგი, თქვენ ცეცხლი დაანთოთ ეზოში, ხო? გულის ფორმით. ნუ მაწყვეტინებ ძალიან გთხოვთ. დაწვით მეზობლის მანქანა. გული დამინთო ჯერ. ამ ქალბატონის გამო. ანუ ეს ქალბატონი რო არ ყოფილიყო თქვენ არც ცეცხლს დაანთებდით და არც მანქანა არ დაიწვებოდა, ხო? და რაღაცა ჩვენი ურთიერთობა შეიძლება თავისუფლად გამოსულიყო. ვერა. გასაგებია. მოკლედ მეგობრებო, საქმე გახსნილია, ორივე დაპატიმრებულები ხართ ჯგუფური დანაშაულის გამო. კარგი, რას მე ხო მეგობრობთ. მეგობრობ, გასაგებია, მაგრამ ჯგუფური დანაშაული აქვს. რა ვქნა და ბაკურიანში ვარ წასასვლელი, ბავშვები მყავს მისაყვანი, რა გავაკეთე? მომძადით თქვენ აქ. მომძადით აქ. ვარ ოფიცერი, მაგრამ რა ვქნა, მაგრამ ვარ წავიდი არ შეიძლება, რა ვქნა, სხვა გზა არ არის. მომძადით, წამომძადით. მე რა გამიკეთებ, რა გამიკეთებ. გოდიში.